ერთის მხრივ არის ტრაგედია პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ რაც დავიწყე საჯარო სამსახურში, ჩემი პირველი სამსახური საგარეო საქმეთა სამინისტროში იყო. პირველი რა ფუნქციაც ჰქონდა, ერთი იყო სამუშაო ჯგუფი საგარეო საქმეთა სამინისტროში ევროპის სათვში გაწევრიანებისთვის და მე ხელმძღვანელობდი ამ ჯგუფს და შემდეგ დაიწყო პერიოდი მუშაობდი როგორც ევროპის სათვში, ასევე საქართველოს ასე ვთქვათ, მხრიდან ამ ორგანიზაციასთან. ვერაგონწრებოდა წარმოვიდგინოთ ის, რომ საქართველოს, რომელიც არის ოკუპირებული რუსეთის მიერ, რომელიც დამოუკიდებლობა 90-იან წლებში საბჭოთა კავშირით ჩვენი დაშლილია, ხო, ფაქტობრივად ეს ყველაფერი ხდებოდა იმ სოუსით, იმ მიზნით, რომ საქართველოს სრულდება ევროპულ ოჯახში, სადაც ჩვენი ადგილია დაბრუნება. აი ამ ყველაფრის შემდეგ ის წარმოდგენა, რომ საქართველოს ბელორუსეთაც არა, უკვე რუსეთად იქცეოდა, თუმცა რუსეთი, რომელსაც დელეგაციასაც ხმა შეუწყვიტეს, იგივე ვალდებულებები დააკისეს, იგივე სტატუსი მიანიჭეს, რაც ამ დელეგაციას, 2 წელი მაინც იყვნენ ამ ასამბლეაში და ესე საალსახად, ესეთი ხელის მოქმედებით, მათაც კი არ გაუბედიათ და ესეთი იდიოტური, პირდაპირ მოუწყვია ამ მომენტებში იდიოტური გადაწყვეტილება და არ მიუღია, რაც ქართული მოხსნების დელეგაციამ დააფიქსირა. ამიტომ, რა თქმა უნდა, რთული ამოწურების წარმოდგენა, მაგრამ არის მეორე მხარე. მეორე მხარე არის ის, ასე თქვენ აღნიშნეთ, ალბათ მზიაზე საუბრობდით ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე, საერთოდ დემოკრატიის მდგომარეობაზე ქვეყანაში, ქვეყანა საფუძვლად კიდე და შესაბამისად ეს რეალობა რაც ხდება, რაც მოხდა გუშინ, რაც ხდება დიდი ხანია უკვე, ხო, არა მარტო ევროპის სათვში სხვა რაღაც საუბარი, ხო, ფაქტობრივად მთელი საერთაშორისო თანამებობა, დემოკრატიული საერთაშორისო თანამებობა გადავინტერეთ, დაგვრჩა მარტო სამეზობლო სომხეთი, აზერბაიჯანი, ვისთანაც ურთიერთობთ, ალბათ ვენესუელა, რა ვიცი ეს ასახავს იმას, რაც საქართველოში ხდება სამწუხაროდ. რასაც ჩადის ივანიშვილი, რასაც ჩადის რუსეთი ივანიშვილის მეშვეობით და ივანიშვილი უკვე ამ თავისი კლოუნების, თავისი ცირკის მებარა, უკვე ეს მეგონი ცირკის აღარ არის, ეს არის იმიტომ რომ ადამიანების სიცოცხლეს ეხება, ხო, უკვე ახლა რაც თქვენდა წინა სიუჟეტში და წინა თემატიკა რაც ჰქონდათ, ეს ხო წარმოუდგენელია. ეს ხო შეუძლებელია, რომ ქვეყნისთვის რომელსაც მოსახლეობის რომელსაც უნდა ევროპაში, ამას ყველაფერს ესე აგდებით და ასე ვთქვათ სინისში გადაყავთ ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს რთული ამაზე საუბარი, ნამდვილად რთულია, მე ძალიან ჩემთვის ძალიან რთულია ამაზე საუბარი, მაგრამ მეორე მხრივ იმასაც ვხედავ, რომ ეს არის რეალობა და სხვა გზა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს არ დაუტოვებთ. ბატონ მამუკა, აი არსებული შეფასებიდან თუ თქვენ ახსენეთ თორსები ბელორუსი და რუსეთი ამ ქვეყნების ვითარებას ხშირად პარალელის სახით ხშირად იყენებენ პოლიტიკოსები. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, იზოლაცია ეს არის ქართული ოცნების, მოდი ივანიშვილზე ვილაპარაკოთ პირდაპირ, ეს ივანიშვილის არჩევანია, ეს კომფორტულია მისთვის თქვათ იყოს მაგალითად აზერბაიჯანის პოზიციაში არ მოეთხოვებოდეს იმ ნორმების შეფასება, იმ კანონმდებლობის იმ მიმართვების, რაც არის გათვალისწინებული აი ევროპული კანონმდებლობით, თუ მიზნად აქვს დასახული მისი ქონების გადარჩენა, იმიტომ რომ ეხა ამ სპეცოპერაციას ჩვენ ვატევნებ თვალს, ხო? კანონი, რომელიც აი ქვე შეუცურა რუსულ კანონს, ოფშორების კანონით, გადმოა ყველაფერი საქართველოში და ეს გაცილებით უფრო რთულ სურათს ქმნის, ანუ რა შეიძლება გააკეთოს მან საკუთარი ქონების დასაცავად. ანუ ფაქტიურად რაღაც კუნძული არის ასეთ შემთხვევაში საქართველოს, სადაც მისი ქონება იქნება თავმოყრილი. აი ამაზე რა სიტყვით? აი როგორია ეს რა ტიპის სურათს ვადევნებთ ეხა ჩვენ თვალს? მოდით ერთ ამაზე შევთანხმდეთ, ეს ახალი არ არის. ეს ყველაფერი მან დაიწყო სკრუპულოზურად, ყოველდღიური, აქტიური, სკრუპულოზური, გათვლილი ნაბიჯებით, საკმაოდ პრაგმატული მიდგომებით 2013 წელს დღიდან მისი ხელისუფლებაში მოსვლისა. მისთვის კომფორტული იყო ის პერიოდი, რაც გამოვიარეთ მანამ, სანამ რეალურად საქართველოს მოსახლეობამ საკუთარი პოზიცია არ დააფიქსირა. არჩევნებიც ყალბდებოდა, ბევრი რაღაცა ხდებოდა, მაგრამ ასეთი მუხტი, ანუ ასეთი მიუღებლობა მოსახლეობის მხრიდან გამოხატული სამწუხაროდ ჩემდა, მაგრამ ფაქტია არ იყო. თორე ივანიშვილის ეს სიტუაცია სტატუსკო ნამდვილად არ აწყობს, არანაირად არ გაუხარდა გუშინ ალბათონ წულუკიანს, რომელიც ალბათ იქამდე მე როგორც ვიცი ითვლებოდა ევროპის დედად ქართულ ოცნებაში, არის ჩემი ტერმინი არ არის, რასაც ჩინი თურმე ხმარობდნენ, დაევალა და იმან მივხვდა, რომ მე მოვაგვარებო. არანაირად ეს განვითარება მათ თქვენ გონიათ სურდა, არანაირად არ სურდა, მაგრამ მათ სურდათ აი ეს პერიოდი 2013 წელს მოყოლებული 2023-მდე დაუშვათ, ხო? როდესაც აკეთებდნენ
ყოველ შემთხვევაში უკვე ისეთ რადიკალურ ნაბიჯებს, ისეთ ცალსახად და ნათლად არ დგავდნენ, როგორც ეს იყო რუსული კანონი, ოფშორული კანონი, იქამ არჩევნები ასე არ ყალბებოდა ყოველ შემთხვევაში, ხო? მაგრამ ეს გაზრდიოდა და ამ შემთხვევაში ხა მოდით სიმართლე ვილაპარაკოთ, ჩვენ საერთაშორისო დასავლურ პარტნიორებსაც გარკვეული ბრალეულობა ამაში მიუძღვით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა ველნებოდით, საუბრობდით, ჰქონდათ ინფორმაცია ბევრი ადამიანისგან, საექსპერტო წრეებისგან, არასამთავრობო სექტორისგან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათგანაც იყო გარკვეული იგნორი, ხო, ну რაღაცნაირად გადავატაროთ, არავის არ ცალია ამით და ასე შემდეგ. დღეს უკვე მან ყველა ხაზი გადალახა, ხო? დღეს ფაქტობრივად ხა ჩვენ ხო უყურებთ, მოდით იგივე ეს ოპოზიციის სპექტრს შევხედოთ, ხო? ფაქტობრივად 80% ვინც მას უპირისპირდება, სწორედ მის გარშემო იყო 2012-2013. როგორც კი ადამიანები ხვდებიან, რომ ის ამ ვიყენებს, ამ ეს ყველაფერი ევროპული და ევროინტეგრაცია, ეს არის ფუჭი, ეს არის უბრალოდ დეკლარირებისთვის, რომ ვიღაცებს, ვისაც მართლა ეს უნდა და უმრავლესობა მოსახლეობის დაწინაურებულად ეს უნდა, მაგრამ აი ეს ტყუილები გაზრდიოდა. დღეს უკვე ისეთ ზღვარს მივადებით, რომ ამ ტყუილებში ის ჩაიხჩო, შანსი არ აქვს უკვე არანაირად რომ ვიღაცამ მას დაუჯეროს, ანუ ვიღაცამ ან დაუჯეროს და უკვე მეორე მხრივ არის ჩაუბარი პატიებაზეც. ის შეურაცხყოფები, ის ქმედებები, არა მარტო რიტორიკა, ქმედებები, რაც ივანიშვილი, ასეც ივანიშვილი ახორციელებს ბოლო პერიოდში, მათ შორის რუსეთს ეხმარება სანქციების გვერდისავლაში, თუ ეს არის ფაქტი. სამწუხაროდ ამას ბევრს არ ვსაუბრობ, მაგრამ ეს ყველაფერი კარგად იცის. შესაბამისად, რუბიკონი გადავახულია და უკვე ეხა მასზეა დამოკიდებული, აი თქვენ ახსენეთ მისი ქონების შეჩვენება და ასე შემდეგ. მასზეა დამოკიდებული, რაც უფრო დროზე მოეგება გონს და არ ჩაიგდენს იგივე შეცდომებს, არ დაუშვებს იგივე შეცდომებს, რაც ბევრმა დიქტატორმა, ავტორიტარმა, ავტოკრატმა და ასე შემდეგ დაუშვა, ხო, გვარების დასახლება არ მინდა, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში და საუკუნეების მანძილზე შეიძლება ეს მაგალითად მოვიყვანოთ. ან დაასრულებს ძალიან ცუდად, ან მას ექნება შანსი რაღაცნაირად დარჩეს როგორც საქართველოს და შეიძლება პოლიტიკაშიც კი. იმიტომ რომ მე მაგალითად დარწმუნებული ვარ და ჩემი პირადი პოზიციაა რომ მე მგონია რომ ევროპული სტრუქტურები არ იქნებიან ამის წინააღმდეგი, თუ ივანიშვილი დაანიშნავს, ანუ შესაძლებელს გახდის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. იმ პირობებში რომ ეს ყველაფერი იქნება მართლა თავისუფლად ჩატარებული და სამართლიანი, არავინ არ აუგზავნოს ქართულ ოცნებას, ანუ აქ არავინ წინააღმდეგი არ არის ივანიშვილის საუბარია იმაზე, რასაც ივანიშვილი და მისი ეს კლუბები ჩადიან, ეს არის უბედურება და თუ ის გადაწყვეტავს და ამას დათანხმდება, რაც დროზე უკეთესი, მას იგივე პოლიტიკაში დარჩენის შანსი არ და მისი რესურსის გათვალისწინებით რა თქმა უნდა ამ პოლიტიკაში შეიძლება გარკვეული როლიც კი ითამაშოს მომავალში, მაგრამ ესე თუ გააგრძელა, მე არ მინდა გვარების დასახელება, ქვეყანაში დარჩენაც არა, უბრალოდ ფიზიკურ არსებობაზე შეიძლება დაუდგეს საფრთხე, იმიტომ რომ მას ეს ღუპავს ჩვენ ქვეყანას, ეს ღუპავს ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს და იმას, რასაც ჩვენი ხალხის, ჩვენი ძმების, ჩვენი მამების, ჩვენი დედების სისხლი შეეწირა 91 წლებიდან მოყოლებული. თბილისის და ოკუპირებულ ტერიტორიაზე საომარი მოქმედებების დროს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, ეს იყო